თობა მეტი კულტურა რადიო იმედის ეთერშია რჩეულების სახალხო შოუ 17:17 ხალბატონებო და ბატონებო თქვენ წინაშია კახა მიქიაშვილისა და ნიკოლოზ წულუკიძის ინტელექტუალური სამშაბათი გადაცემის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი ტელეფონი 2 133 133 დავბრუნდით ისე ძვირფასო რადიო მსმენელებო და ბატონი კახა მიქიაშვილი შემოგვერთდა და მე მგონი ეს პირველი შემთხვევა როცა მე და ბატონ კახას ერთად მიყვავს გადაცემა ხაი ერთ სამშაბათს მე ვარ ხოლმე მეორე სამშაბათს ბატონი კახაა და მე განსაკუთრებულად მიხარია რომ დღეს ერთად გვიწევს ყოფნა ბატონი კახა დღე-დღეზე მიემგზავრება გოაზე ფესტივალზე სადაც უნდა ითამაშოს ავთანდილის სპექტაკლი ხომ ხოცავენ ქანცგაწყვეტილ ცხენებს როდის იქნება და ეხა შეიძლება მე გვისმენს ქართველები შეიძლება დადიან გოაზე და დავპატიჟოთ ქართველები რომელსაც იქ მოუნდება სპექტაკლის ნახვა თუ რამე გამიკვირდება ცხოვრებაში ის იქნება რომ გოაზე აღმოჩინო ქართველი მითხოს რადიოში გისმენდი და სპექტაკლზე წამოვედი გოაზე მაგის გამო აი ეს თუ მოხდება მე დავიჯერებ სასწაულები ხდება გოაზე მე მგზავრობით ну ხვალღამე ანუ ზეგდილას ეს ნიშნავს რომ რვაში ჩავალთ ინდოეთში გავჩერდებით გოაზე ну გოა მოგხსენებათ დიდია კონძულია და რამდენიმე ქალაქს მოიცავს ერთ-ერთ ქალაქში საკმაოდ დიდ სცენაზე ვითამაშით ამ სპექტაკლს ჩვენ შარშიან ვიყავით დიდი შემოდგენლობა მოგხსენებათ თქვენ იყავით ერთ-ერთი ორგანიზატორი და აი წელსაც მოხდით ამ შემთხვევაში გოაზე და კი წარმოვადგენთ ამ სპექტაკლს და რა ვიცი გვახარებს რომ გვაქვს კიდევ საშუალება ძალიან კარგხალ ძალიან კარგ ქვეყანაში ჩვენ გოასთან წლები აკავშირებს ურთიერთობა პირველად 2009 წელს ვიყავით როცა ფილმი ყველაფერი კარგად იქნება გადავიღეთ და აი ახლა უკვე აგერ უკვე 14 წლის შემდგომ სპექტაკლით ანუ თეატრით ჩავდივართ და იგივე თეატრი იგივე დაახლოებით იგივე შემადგენლობას ნუ დიდი ნაწილი ვინც ახლა ჩავდივართ უკვე ვიყავით და ჯერ ფილმის გადასაღებად ვიყავით ახლა სპექტაკლით ჩავალთ ნახოთ ძალიან מחარავს ეს ბოლო წლებში რაც ხდება ინტენსიური კულტურული ესე იგი თანამშრომლობა და კონტაქტი ინდოეთთან ეს ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს ახალ სასახაროლოდ არ არის გამორიცხლო შეიძლება ამ კონტაქტებმაც მოიტანო ის რომ პირდაპირ რეისი დაინიშნა თბილისის დელის მიმართულებით და ჩვენ შევეცდებით რომ ჩვენი წვილი ამ სპექტაკლით შევიტანოთ იმაში რომ კიდევ უფრო გაღრმავდეს ჩვენსა და ინდურ კულტურას შორის ამ დიდი კულტურის ქვეყანასთან ურთიერთობა. უდიდესი კულტურის ქვეყანა, მაგრამ არა დრამის მიმართულებით. მათ თქვენ შარშანო ვიყავით აგრაში, რომ წელს ამ საუკუნეში გულშემოდენ 25 საუკუნეში ეს პირველი დრამის წარმოდგენა რა ჩვენ ქალაქში. ტაჯ-მაჰალის ქალაქზე საუბარი გამართა. იქ უკვე ცეკვის თეატრი და სხვა მიმართულება პოპულარ. ენის ბარიერი, აი არ არის რთული, როცა გამოდიხარ, გაქვს საკმაოდ რთული ტექსტი, რთული დრამატურგია, რომელსაც ენის ბარიერის გარეშე უყვები უცხო აყურებელს. ხადია რთულია, ხადია აქ ხდება სუბტიტრებით სპექტაკლის მსვლელობა, მაგრამ მე თვითონ როცა ყოფილვარ სპექტაკლზე, სადაც სუბტიტრებია, ძალიან ცუდია, იმიტომ რომ უცხო უყურებ ტიტრებს, ვერ ხედავ მსახიობს, უყურებ ტიტრებს, მაგრამ ზოგადად, რა თქმა უნდა, რაღაც შინაარსი როცა იციან წინასწარ, წარმოდგენა აქვს. ამიტომ შევარჩიე ჩვენ სპექტაკლი ხომ ხოცავენ ქანცგაწყვეტილ ცხენებს, სადაც უდიდესი ნაწილი არის ცეკვა, პლასტიკა, მუსიკა, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა, რაღაცა კორექცია გავუკეთეთ სპექტაკლს. სუბტიტრები იქნება, ან ძირითად შინაარს გაიგებენ რაზეა სპექტაკლი, დაანჩენი უფრო აქ ემოციაზე და პლასტიკაზეა წინასწარ სპექტაკლი ქონდა და რადგან იქ ძალიან კარგად მიიღეს და გაიგეს იმ დონეზე რომ რამდენიმე დღის შემდეგ მოდიოდა ხალხი და გვთნობდნენ და გველაპარაკებოდნენ გველა ეს გავიგეთ ეს გავიგეთ ამიტომ ისევ ეს მოვარგეთ ნუ ძალიან სარისკოა ინდოეთში ცეკვა ჩაიტანო ცეკვა მაგათ მაიციან თუ იციან მაგრამ ჩვენ შევეცდებით რომ ახლა ჩვენი რეალობა ვაჩვენოთ და ნახოთ იმედი მაქვს რომ გამართლება იმედი რომ ის რაც აღნიშნე შენ რომ მათთვის არ არის თეატრალური ესე იგი მიმართულება ესე ძალიან აქტიურ ფაზაზე კინო როგორ არის ვიცით და კარგია რომ ინტერესებიან უნდათ და ძალიან გვახარებს რომ ეს პირველი ნაბიჯები სწორედ ქართული თეატრი და ქართული კულტურა დიდგმება ამ ნაწილში მე მინდა წარმატება გისურვო ჩემო კახა შენ და მთელ თავისუფალ თეატრს რომელიც ჩემთვის ძვირფასი და გამორჩეულია და გოაზე რა გითხრათ მაგრამ თბილისში ნამდვილად გირჩევთ რომ მიხვიდეთ და ეს არაჩვეულებრივი სპექტაკლი ნახოთ და როდის არის უკვე ვიცით თბილისში ეს სპექტაკლი თბილისში არის 29 მარტს
დანიშნული, ანუ ჩვენ რო ჩამოვალთ, ნუ ჩამოვდივართ მალიდან, ნუ ცხადია სხვა სპექტაკლები, 29-ია თბილისში ეს სპექტაკლი, სხვა სპექტაკლები ყოველ დღე. აკო მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, მე არ ვიცი შენ უკვე ეს განაცხადე თუ არა, მაგრამ თუ განაცხადე გამეორებ თუ არა, ვიტყვი რომ დღეს ოფიციალური გახდა ცნობილი გოგი მარგულაშვილი დანიშნა მარჯანიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად. მას შემდეგ რაც ლევან წულაძემ თავის სურვილი დატოვა თეატრი და თავის სივრცე გააკეთა ახალი თეატრი და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, ბუნებრივი მიმდინარეობა შერჩევა და ფიქრობ რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო სამნის რომ გოგი მარგულაშვილი ძალიან კარგი ხელოვანი რეჟისორი, თქვენი პედაგოგი, ბევრი თავების აღზრდელი და ბატონ გოგის და მარჯანიშვილის თეატრს უსურვო წარმატება ამ ახალ ეტაპზე. დიდი გულის შემატკივრობით ვულოცავ ბატონ გოგის დიდი სიყვარულით და მე ყველგან მიხარია გოგის ბატონ გოგის წარმატება, იმიტომ რომ ეს არის ერთი ყველაზე ღირსეული გამორჩეული პედაგოგი, რომლის ყოფნა და რეჟისორიც ყველგან ძვირფასი და განსაკუთრებული. თავის ესთეტიკით, გემოვნებით, ხარის თუ კომპრომისობით და იმ შინაგანი კულტურით, რომელიც მას გააჩნია. კი ბატონ. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით. კარგად ზანდებოდეთ. დროებით, მომავალ შეხვედრაზე.